ხელში პოლიტიკური ძალაუფლებას ფინანსიც ბიზნესიც ბუნებრივია ადამიანი იქნება დამონებული დაჩაგრული უფლება აყრილი ჩვენ ამას არ დაუშვეთ მთავარი აქცენტი უნდა ავიღოთ ადამიანზე ისინი უნდა გადავარჩინოთ და არის საცოცხლო მნიშვნელობის პროექტები განსახორციელებელი უპირველეს ყოვლისა ჩვენ თუ ვერ დავძლიეთ და ბავშვები ვერ დავაპურეთ არანაირ პოლიტიკას არ აქვს მნიშვნელობა არანაირ პლატფორმებს იდეოლოგიას თუ არ ვცდები ტოლსტოი ამბობდა ერთ ბავშვის ცრემლად არ ღირს მთელი სამყარო და ჩვენ 10000ობით ესეთი ბავშვი ყავს 10000ობით და 10000ობით პენსიონერი ყავს რომელიც ხელები უკანკალებს და წამალში ვერ ყოფნის საკუთარი ფული აქედან გამომდინარე ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ისათვის ერთობლივი კოორდინირებული მოქმედებით დავამთავროთ დავამხოთ პოლიტიკურად არსებული ოლიგარქიული რეჟიმი გავიყვანოთ ქვეყანა განვითარების ახალ გზაზე სადაც ღარიბი იქნება დაცული მდიდარი გაკონტროლებული მადლობა ბატონ გიორგი ჩართვისთვის გემშვიდობები მადლობა თქვენ